Ma ci fate sapere se mi dà max video con hotel non variati? E se ne avete trovato se mi stanno lavando video con hotel? Redgan dress auxnet, editable police, ano poly modifiers, edit police, romel se sistem skolu tuşuranı prodisas modeli revas vizgap. Bir rolikşi, edit poly minde da vaken vise trilakse, romel zadu ile trilmise zudomuye, magadat blenderşi, rodisat tapso çert, gadadis, programa, modeli revis, მდგომარეობაში, მაგრამ 3D Max-ში ტაბზე ვერ დავაყენებ შორტკატს. ეხლა მაგალითად Ctrl E არის ისეთი შორტკატი, რომელსაც არ ვიყენებ. Ctrl E scale იარაღს, ანუ R იარაღს უცვლის ამ ფორმებს, მაგრამ როგორც ისეთ R-ით შეგვიძლია დავაჭიროთ და შეეცვლება ესენი. ანუ თუ გვინდა მაგალითად პირველი ავრჩიოთ უბრალოდ სხვა იარაღიდან R-ს დავაჭერთ და გადმოვა და თუ კი გვინდა ეს შევცვალოთ სხვაზე, მაგალითად მეორეზე, მესამეზე, კიდევ ერთხელ დავაჭერთ ერთს და შეიცვლება ეს იარაღი. ფაქტობრივად ერთი იარაღი ორ ღილაკზე აქვს დაყენებული, ამიტომ Ctrl E გადავაკეთოთ, editable polyt. Customize user interface. Შემდეგ მოძებნოთ edit poly. Edit poly modifier ავირჩიოთ. Შემდეგ hotkey-ში დავაკლიკოთ Ctrl E. და assign. დაიწერება Ctrl E და ეგ არის, შეგვიძლია გავთიშოთ. ახლა როდესაც რაიმე ნივთს ვქნით და Ctrl E-ს დავაჭერთ, ავტომატურად გარდა იქნება ეს editable poly. ანუ მარჯვენა ღილაკი და convert editable poly ოდნავ განსხვავდება ამისგან. ანუ collapse უკეთებს ყველაფერს. მაგალითად თუ დავაჭერ ამას, ეს ყველა modifier გაერთიანდა. მაგალითად რამოდენიმე ფუნქცია რომ დავამატოთ, მაგალითად blend-ი თუ bosmos და შემდეგ რო ავირჩიოთ Ctrl E, აქ დაამატებს editable poly-ს. მაგრამ მარჯვენა ღილაკი და convert editable poly რო ავირჩიო, მაგ ყველას გააერთიანებს და მხოლოდ editable poly-ს დატოვებს ამ მდგომარეობაში. თუ გინდა საშუალება გქონდეს, რომ შევცვალოთ ჩვენი modifier-ებით მოდელი, ან გავაოქმოთ ჩვენი პროგრესი, უმჯობესია გამოვიყენოთ edit poly და არა convert editable poly. რა თქმა უნდა, მოდელზე როცა ვიწყებთ მუშაობას, მაგ დროს არაფერი არ გვაქვს modifier-ი დამატებული, ამიტომ editable poly-ში გარდაქმნა არნაირ პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ ვინაიდან Ctrl E ეხლა რაზეც დავაყენ, edit poly-დან შეგვიძლია დაწყება, სრულიად არ არის საჭირო convert editable poly-ის გამოყენება, როცა შეგვიძლია შორტკატით უბრალოდ edit poly გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, edit poly-ით შეგვიძლია collapse-ი გავუკეთოთ, ან მარჯვენა ღილაკი და collapse to ან collapse all, რომელიც ყველას გააერთიანებს. მაგალითად collapse to მოქმედებს თუ გვინდა მარტო ერთი ცალი modifier-ის collapse-ი, collapse to-ს რო დავაჭერთ, მის ქვემოთ ყველა გაერთიანდება, blends დავაჭერ და მის ქვემოთ გაერთიანდა ყველა. თუ პირველს დავაჭერ, ავტომატურად ყველა გაერთიანდება, იმიტომ რომ მის ქვემოთ არის დანარჩენი ყველა modifier-ი. თუ ამას turbo smooth დავაჭერ, collapse to, მის ქვემოთ გაერთიანდა კიდევ ერთხელ, ასე შემდეგ. ხოლო collapse all, რომელზეც არ უნდა დავაჭირო, collapse all ყველას გაერთიანებს. ნუ დღეს გასაგები მგონი და ეხო უკვე დავიწყოთ აი ამ იარაღების ახსნა. პირველ რიგში, როდესაც editable poly-ს დავამატებთ მოდელს, ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღები გვხვდება აი აქ, რომელიც არის ვერტექსებზე მოქმედება, ეჯებზე მოქმედება, კიდეებზე, ბორდერებზე, პოლიგონებზე, ანუ ფეისებზე, სახეებზე და ელემენტებზე. თითოეულს აქვს განსხვავებული იარაღები. სანამ ამას გავაქტიურებთ, მარჯვნივ გვხვდება კიდევ სხვა იარაღი, რომელიც არის ETH, MS Smooth, Tessellate და ასე შემდეგ. Relax. Subdivision. Da დავიწყოთ რა თქმა უნდა პირველ ვერტექსებით. აი აქ არის ჩვენი იარაღები, რომელიც არის remove. თუ გვინდა რომელიმე ვერტექსი მოვაცილოთ ისე, რომ delay-ს არ დავაჭერთ, მაგალითად ამას თუ ავირჩიოთ delay-ს დავაჭერ, ეს 4-ვე პოლიგონი წაიშლება, რადგან 4-ვე სიჭერს ეს წერტილი. მაგრამ თუ მხოლოდ remove-ს დავაჭერ, ეს წერტილიც კი წაიშლება, მაგრამ პოლიგონებს არ დავკარგავთ. ნუ პოლიგონებს დავკარგავთ, მაგრამ გაერთიანდება, რადგან აქ წერტილი აღარ იქნება. დავაჭერ remove. და ეხლა გვაქვს წაშლილი წერტილი, vertex-ი, მაგრამ დარჩენილია, ანუ მაინც შევსებულია ეს ჩვენი მოდელი. და ჩვენ შეგვიძლია ახლა ქათი ავირჩიოთ ეს იარაღი, რომელიც გამოგვიყენებია უკვე და დავარეგულიროთ როგორც გვინდა. მარჯვენა ღილაკი რა თქმა უნდა ითიშება. კიდევ ერთი წერტილი შეიქმნა. შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს W-თი.
გამოძრავს როგორც გვინდა. Remove შლის იმ ვერტექსს, რომელიც მონიშნული აქვს, ისე, რომ არ წაშალოს პოლიგონები. Remove ხდება ასევე სხვა იარაღებშიც, რომელიც არის edge. Ან margin-ი, როგორც ხედავთ, გვაქვს remove. Ახაც ამ შემთხვევაში თუ delay-ს დავაჭერთ, აქ ორივე წაშლის, მაგრამ თუ remove-ს დავაჭერთ, მხოლოდ ხაზს წაშლის. Ანუ ჩვენ edge-ს. Გავაგრძელოთ. Extrudes ვერტექსებზე ნაკლებად გამოვიყენებთ. მაგალითად, რამდენი ვერტექსის მონიშნული გვაქვს. დაამატებს ის პოლიგონებს, shape-ებს, extrude-ით, ანუ ფორმის გაზდა შეგვიძლია და შემდეგ. დავუშვათ თუ გვაქვს რამოდენიმე მონიშნული. 4 ცალი მაგალითად. დავუშვათ extrude. გავაკეთებს იგივეს, უბრალოდ თითოეულ წერტილზე. Bugün amskavuşu ile vatsa kakı kere, magalda çek bile koyla zerdili mağın işlet. Eskavu tişet. Koyla zerdili mağın işlet, ekskriyot. Suvete bir dayama tabi koyla im zerdili şi, romel zerdili çok kusum mağın işin oli. Tu amskavuşu ile vatsa kakı teba güinde, ratma onda, amişen de güey çödün de var ama rogorunda gava gidi otes. Bildi uku bölge gamu gugana biya, da uku vici trasa keteps. Ne bisim er zerdili vatsa mağın işin aşı güzliya da bildi matika ertiyan eba. Tu ragatsa raudeno bis, reçkus dava gaynept. Rats pro akhlo amit pro naklavi raudenoba saciro ritsxvebis build da ugatis mere ertiendeba shemdegi aris chamfer romelts cheguzlia davamatot kutkhis khazebe ან წერტილები, ასე ვთქვათ, რომელიც საშუალებას მოგცემს მოდელის ფორმის შესანარჩუნებლად. ეხლა რადგან კოლაფსი გვაქვს გაკეთებული, შეგვიძლია კიდევ ერთხელ დავამატოთ თუბოსმოთ. Kide upro daha mı kalıp smas? Kolu en tabut polishi. Rogor skeda tak zamu abu gala. En tabut polishi tu kut hebze gava ketep kamferebs. Avuşçuk zertilebs. Mağın işte gualas. Eha avuşçuk çamfer. Namasuda gauzdi. Gide ertel avuşçuk da okey. Nu eha. Şeyler bir çoğuna bir forma akus. Bagram. Amazuru gadavya tobusumdi sabolo şedegi. შედარები შეინარჩუნა სკავსი ფორმა. ამ შემთხვევაში გარასასურველია, რა თქმა უნდა. სკავსი რაღაც ძალიან იშვიათად თუ გამომიყენებია. ანუ ნაკლებად გამოსადეგარია ჩამფერი ვერტექსის მდგომარეობაში. თუ მოდიფაერი რომელიმე არ გვინდა, რო ქონდა, შეგვიძლია რომ წავშალ დილეით. Ctrl Z-ით თან უკან დავაბრუნოთ. Ერთი რაღაც არ ამეხსნია, Ctrl Z-ს აქვს ლიმიტი. Რამდენჯერ უკან დაბრუნდება. ეს ლიმიტი რო გავზარდოთ ან შევამცირეთ, შეგვიძლია შევიდეთ. აი აქ ამ ღილაკში, შემდეგ options. და აქ წერია პირველად sin and do. აქ რამდენსაც ჩავწერთ, იმდენზე გაიზრდება, შემცირდება ჩვენი undo ლიმიტი. 50 ჯერ ჩავწერ, 50 ჯერ შეგვიძლია უკან დაბრუნება ჩვენი ქმედებების. რა თქმა უნდა, ოპერატორი მეხსიერებას ოდნავ მეც დაიკავებს, მაგრამ დიდად არ შეცვლის არაფერს. Okay. Target world, როგორც ვილდი, შეგვიძლია ავირჩიოთ 2 ცალი წერტილი და ავტომატურად ერთმანეთს მიაბავს ამ წერტილებს. ესეც საკმაოდ გამოსადეგარია, როცა არ გვინდა ვილდის გამოყენება, უფრო მეტ დროს მოითხოვს ეს, რა თქმა უნდა. ეს ღილაკი იმ შემთხვევაში მუშაობს, როცა 2 წერტილი გვაქვს მონიშნული. მაგალითად, 1 წერტილი და 2 წერტილი მომდიშნოთ და ვილდს დავაჭიროთ. Რადგან დიდი რაოდენობით რიცხვი აქვს მითითებული, მაგით დაამაგრა. Მაგრამ აქ რო ავირჩიოთ ისეთი რიცხვი, რომელიც ამ ორ წერტილს ვერ გააერთიანებს, მაგალითად 22. საკმარისი 22 საკმარისი არ არის, ეს ორ წერტილი გააერთიანოს, ოკეი, ავირჩიო. Და რამდენჯერაც არ უნდა დავაჭირო ეს, მხოლოდ 22 რიცხვის სიძლიერით ცდილობს ამ ორის გაერთიანებას. ამიტომ არ იმუშავებს ეს. მაგრამ target world-ი გინდა მონიშნული არ ქონდეს წერტილები. ნებისმიერ ორ წერტილს გაერთიანებს. Უპრობლემოდ. Ამან დარწმუნდით, რომ იმ მიმართულებით აერთიანებთ, რომელიმე მიმართულებით გინდა თუ წავიდეს ერთი წერტილი მეორესკენ. მაგალითად, თუ მინდა, რომ ცენტრისკენ წამოვიდეს ეს წერტილი, პირველს ამას ვირჩევ და შემდეგ ამას. მაგრამ თუ საპირისპირო მინდა, პირველს ამას ვირჩევ. აი ესე განსხვავდება target world და world. შემდეგი არის connect-ი. აი თუ მინდა შუაზე ხაზი გავჭრა, შემიძლია ვირჩიო ეს ორი წერტილი. პირველი და მეორე. Ამ ორს დაკავშირება თუ მინდა დავაჭერ კონექტს და გაიჭრება შუაზე, სორი.
სელექცია უკვე ახსნილი გვაქვს, მაგალითად ეს წერტილი თუ მოუნიშნე და დავაჭერ growth, მის გარშემო ყველაზე ახლო მყოფი წერტილები მოინიშნება და shrink-ი კი საპირისპიროს აკეთებს. Soft selection არ აღიხსნია. Ეს დაგვეხმარება მაშინ, როცა ორგანულ ნივთებზე მუშაობთ, თუ აღვირჩევ use soft selection, მოუნიშნე ერთ-ერთ წერტილს, შეხედავთ, რომ მის გარშემო სხვადასხვა ფერებით არის მონიშნული ეს წერტილები, რაც იმას ნიშნავს, რომ ნაკლები სიძლიერით მოქმედებს გარშემო სხვა ვერტექსებზეც ჩვენი იარაღები. მაგალითად, თუ ამის გარეშე ერთ წერტილს აღვირჩევ და გავწევ, მხოლოდ ის წერტილი მოძრაობს. Მაგრამ თუ soft selection-ს აღვირჩევ, დანარჩენებიც მუშაობს, მაგრამ ნაკლები ეფექტით. ანუ პირველი, რა თქმა უნდა, რომელიც მონიშნულია, ის უფრო ეფექტურად მოძრაობს, მაგრამ დანარჩენებიც ამ მოძრაობას მიყვებიან. ეს კარგია, რომ გამოვიყენოთ მაშინ, როდესაც ადამიანის სახეს, ან ზოგადად ცხოველების თუ ორგანული ნივთების ფორმების მოდელებს ვაწყობთ. რადგან ბევრად რთულია, მაგალითად, სფეროს დარეგულირება სათითაო წერტილით. მაგრამ მსგავსი soft selection-ით, რა თქმა უნდა, უფრო ადვილია. ეს არის soft selection-ი. ახლა უკვე გადავიდეთ შემდეგ იარაღებზე. სანამ სხვა იარაღებზე გადავალთ, ერთი რაღაც უნდა გაითვალისწინოთ. ახლა ვართ ჩვენ vertex-ში და რო გადავიდეთ edge-ში, შეგვიძლია დავაჭიროთ პირდაპირ mouse-ით, ან დავაჭიროთ orient-ს. და ალბათ მიხვდებოდით, თვითონ vertex-ში რო შევიდეთ, ერთიანით შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, ერთიანი, ორიანი, 3, 4 და 5. შეგვიძლია ამ იარაღებში ვიმოძრაოთ. და თუ გინდა რო გავთიშოთ, შეგვიძლია ამას დავაჭიროთ, ან იმ რიცხვს, რომელიც გვაქვს აქტიური. Tu magalatad vertex-ში ვართ და vertex-ში ვაქვს აქტიური და გვინდა რომ გავთიშოთ editable poly, შეგვიძლია დავაჭიროთ ერთიანს, რადგან ერთიანი გვაქვს აქტიური და გაითიშება როგორც დაგლიკების შემთხვევაში, ორიანზეც იგივე ხდება. Tu დავაჭიროთ editable poly საერთოდ გვაქვს რაიმე ნივთი რომ შევქნათ მაგალითისთვის. Და ეხა დავაჭერ ერთიანს, გადავა modifier tab-ში, მაგრამ არაფერს არ გააკეთებს, რადგან editable poly არ გვაქვს. Da ჩვენი shortcut-ი გამოვიყენოთ Ctrl E, editable poly დავამატოთ. Da ეხა რო ვაუჩერ ერთიანი, ორიანი და სამიანი უკვე შეძლებს ამაში გადასვლას. Shortcut-ები აუცილებელია რომ დაიმახსოვროთ, რადგან ბევრად გაგიადვილდებათ საერთო ჯამში მოდელირება. Izolatsia-ro gauketo am models. Alt W-ით გავადი და ეკრანზე. Ახლა შევიდა მასა მოდელირება დავიწყო. დავუშვათ თუ წერტილები და მოუნიშნო. დავუშვათ თუ მინდა რომ ეს გამოვზარდო აქეთ ამ ხარეს ორიენს ავირჩევ, ამას გამოვზარდო და ასე შემდეგ. გავგრძელოთ. შემდეგ არის edge-ები, რომელიც ასევე გამოგვიყენებია. ზოგიერთი იარაღი ერთი და იგივეა, მაგრამ chamfer მაგალითად აქ უფრო ხშირად გამოვიყენებთ ვიდრე vertex-ების შემთხვევაში. Vertex-ებზე ნაკლებად გამოგვადგება ძალიან იშვიათად თუ გამოგვადგება ეგ ფუნქცია, მაგრამ აქ ძალიან ხშირად გამოიყენებს. შეგვიძლია ეს ხაზი ხა წავშალოთ, როგორც vertex-ების შემთხვევაში, აქაც ხდება remove და ეს უკვე ახსენეთ, შეგვიძლია დავაჭიროთ remove. Delete-ის მაგერ, რადგან delete მთლიანად პოლიგონებს წაშლიდა. რო ვირჩიო პოლიგონი, რომელიც მინდა, მაგალითად loop-ით ავირჩიოთ, ორჯერ დავაკლიკებ, ორჯერ დავაკლიკებ ხაზს, რომ loop-ი გააკეთოს, მიმართულება თუ არ მაინტერესებს. და ვირჩიო split, რომელმაც დაამატა კიდევ ერთი ხაზი. და ეხლა ეს გავამოძრაო. მან შუაზე გაყო სელექცია. შემოვატრიალებ, რომ კარგად დაინახოთ. აი გამოუწევა მას. და როგორც ხედავთ, რომელი პოლიგონების მონიშნული ქონდა, იმ მიმართულებით გაყო შუაზე. და ეხლა თუ ავირჩიოთ elements, elementi რითიც გამოირჩევა არის ის, რომ თუ მოდელი გამოყოფილია, მიუხედავთ იმისა, ერთი მოდელის წევრია თუ არა, შეუძლიათ საცალკე მონიშნოს ეს ფიგურები. Elementi მუშაობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თ ეს თუ ეს ორი არ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. მაგალითად, თუ ავირჩიოთ აი ამ ხაზს, შემდეგ ორ ცალს მოუნიშნით, დავირჩიოთ bridge, რომელიც დააკავშირებს ამ ორ ხაზს ერთმანეთთან, ეს ორი ელემენტი ისევ ერთ ელემენტად გადაიქცევა, რადგან ამ მთლიანი პოლიგონით დაკავშირებულია. და ეხლა ცალ-ცალკე ვეღარ ნიშნავს ეს ელემენტი, მაგრამ დარწმუნდით, რომ პოლიგონით მაინც არის დაკავშირებული, რადგან თუ პოლიგონი არ გვაქვს,
და მხოლოდ ერთი წერტილია მაგალითისთვის დაკავშირებული. დავაკავშიროთ ეს ორი წერტილი, will. ეხა ეს ერთი წერტილი გვაქვს დაკავშირებული, მაგრამ რადგან მთლიანი პოლიგონი არ გვაქვს დაკავშირებული, ეს მაინც არ ითვლება ელემენტად, ანუ შეგვიძლია მეარაღით ცალ-ცალკე მოვნიშნოთ მაინც. მიუხედავად ამისა, რომ ეს წერტილი დაკავშირებულია. ანუ აღვხსენით აქ split-ი, რომელსაც შეუძლია image-ის გამოყოფა, რომელიც მონიშნული გვაქვს მთლიანი მოდელისგან. შემდეგ არის extrude. ამას არ გამოვიყენებთ, რადგან შეუძლია შრიფტით გავაკეთოთ tag. თუ დავაჭერთ, რა თქმა უნდა, extrude-ს სხვადასხვა მიმართულებით შეუძლია ამის გაკეთება. შემდეგ არის wield, როგორც vertex-ების შემთხვევაში ამ ორ vertex-ი თუ წერტილებს აკავშირებს, ეს უბრალოდ ხაზებს დააკავშირებს. როგორც უკვე მიხვდებოდით, სხვადასხვა იარაღები სხვადასხვა მდგომარეობაში უფრო ხშირად გამოიყენება. wheels უფრო ხშირად გამოიყენებათ vertex-ებში, ხოლო chamfers edge-ებში. ეხა უკვე აღვშენეთ chamfer. ორჯერ დავაკლიკებ იმ ხაზებს, რომელიც მინდა რომ მოვნიშნო. პირველ რიგში ზომას გავუზდი, რა მხელა არეალზე მინდა ამის გაკეთება და რაოდენობას რამდენი სეგმენტი მინდა დავამატო მათ შორის. და ოკეი. Target weld-ი აქაც ისევე მუშაობს, როგორც vertex-ების შემთხვევაში. შემიძლია მოვნიშნო 1 და მეორე. და იმ მიმართულებით წაიღებს ამ ხაზს და დააკავშირებს მეორეს. ეს ისევ დავაკავშიროთ target weld-ით. და შემდეგ არის connect-ი, რაც ასევე ხშირად გამოგვიყენებია. რადგან აქ სამკუთხედი შევკარით, დინება შეწყდა და rings ვეღარ გამოვიყენებთ ისე ადვილად. ამიტომ ხელით მოგვიწია მონიშნა. აი რა მაგალითისთვის ეს რო წავშალოთ. ანუ კან რო დავაბრუნოთ. აქ დინება არ გაწყდება, რადგან აქ სამკუთხედი არ გვაქვს და ეს ხაზი ხვდება რომ დიაგონალზე ეს ხაზი აქვს, მაგრამ თუ ეს ორი წერტილი გაერთიანებულია, ის დიაგონალი ქრება, რადგან სამკუთხედი იკრება. და ეხა რიგი რო ამოვიყენოთ. უკვე მონიშნის ყოლას. მაგიტომ არის საჭირო ყოველთვის კვადების გამოყენება და არა მარტო მაგიტო, ბევრი სხვა პლუსიც აქვს. ამის შემდეგ ვაჭერთ connect და შეგვიძლია დავამატოთ იმენი ხაზი და იმ პოზიციაზე, სადაც გვინდა. შემდეგ გადავიდეთ უკვე შემდეგ იარაღზე. ეთეჩი და დეთაჩი ვიცით რაც არის, შეგვიძლია მონიშნოთ ნაწილი და გავაკეთოთ დეთაჩი მისი. ანუ აუცილებელი არ არის ცალკე იყოს გამოყოფილი დეთაჩი თუ დავაჭერ. ეს იქნება ცალკეული ობიექტი ახლა. ამაზე მოქმედება ცალკე შეგვიძლია. როგორც split-ის შემთხვევაში ესეც გამოყოფს ცალკე, მაგრამ თან ცალკე ობიექტადაც გადააკეთებს. ethic-ში რა თქმა უნდა საპირისპიროს აკეთებს. შეგვიძლია ესეც დავამაგროთ, თუ ავირჩიოთ ethic-ს. ეს ფუნქცია შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც იარაღები, როცა აქტიურია მაშინ. ისე შეგვიძლია გამოვიყენოთ, როცა იარაღები არ გვაქვს აქტიური და უბრალოდ enable police ფუნქციებში ვარ ჩასული. შემდეგი გადავიდეთ უკვე border-ზე. border-ი მხოლოდ იმ შემთხვევაში მუშაობს, თუ გვაქვს ესეთი ხვრელები, ცარიელი ადგილები და მაგ ცარიელ ადგილს ნიშნავს. და border-ს აქვს ისეთი იარაღი ერთი, რომელიც სხვა არცერთ იარაღს არ აქვს და ეს არის cap, რომელსაც შეუძლია ამ ცარიელი ადგილის დახურვა, ამოსევა. დავჭერთ cap და ამოვსო ეს ადგილი. მაგრამ რა თქმა უნდა, რადგან პოლიგონები კარგად არ გვაქვს დარეგულირებული, კარგად ვერ ამოვსო. ამიტომ ეს იმ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ მხოლოდ როცა გვაქვს მსგავსი ადვილი ამოსავსები მოდელი. მაგალითად, თუ ვაწყოთ ადამიანის მოდელს და არ გვინდა წელს ქვემოთ მისი აწყობა, შეგვიძლია მოვნიშნოთ წელს ქვემოთ ცარიელი ადგილი ამ border-ის გამოყენებით. წარმოვიდგინოთ, ეს არის ტანი მაგალითად და რო ავირჩიოთ ეს და დავაჭიროთ caps, ამას შეავსებს bridge-ის გამოყენების გარეშე. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება შეგვიძლია bridge-ითაც. ავირჩიო bridge ერთი ხაზი და მეორე ხაზი. ესეც შეავსებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველთვის ესეთი ადვილი არ იქნება, რადგან აქ 4 აქ კვადი გვხვდება, მაგრამ შეიძლება ისეთი მოდელი შეგვხვდეს, სადაც კვადი არ გვაქვს.
და იმას ადვილად ამოვსებს ძალიან ჩვენი ბორდერი. ბორდერის ქაფი, თვითონ იარაღი. ამ იარაღსაც ისეთი იარაღები აქვს, რომელიც თითქმის edge-ს, მაგრამ თითქმის აქ არ გამოვიყენებთ მაგას. შემდგომ უკვე მოდის პოლიგონე. ერთ-ერთი ყველაზე მეტი იარაღს აქ გამოვიყენებთ. და უკვე თითქმის ახსენე მაქვს რა გასაკეთებს, extrude ზდის ფორმას, მაგრამ ნაკლებად გამოსადეგარია, რადგან ბეველითაც იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ და თან დაურეგულიროთ ზომა. ესე და თან შიგნით შევოთ გარეთ გამო. ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, თუ მაგალითად ბეველს დააჭირეთ ან რომელიმე იარაღს და სხვა რაღაცას დააჭირეთ, ეს სეტინგები შენახულია, შეგიძლიათ ისევ მოდიშოთ ის პოლიგონი, რომელზეც მუშაობდით და იგივე მდგომარეობაში დაბრუნდება. ბეველი ისეთი ფაქტიურად იგივე საკეთებს, რასაც ბეველი, მაგრამ extrude-ის გარეშე ერთ გაზომილებაში შიგნით წევს პოლიგონს და ამატებს, ესე ვთქვათ, ხაზებს, რომელსაც ასევე ხშირად გამოვიყენებთ, რადგან ტოპოლოგიაში კარგია, როცა support edge-ები გვაქვს, ანუ დამხმარე, დამჭერი ხაზები მოდელის ფორმის შესანარჩუნებლად. ძალიან კარგი იარაღია ისეთი ამის მიზახწევად. ერთი იარაღი არ გვხსნა, რომელიც ასე თუ ისე მრავალფეროვანია. შევქნათ რაიმე ბოქსი. დავაკოპიროთ. Editable folder-ში გადავიყვანოთ. ორივე. შეგვიძლია ესენი დავაკავშიროთ ერთმანეთს ethic-ით. და რომელი იარაღზე ვსაუბრობ? ეს არის ბრიჯი. ბრიჯი გვხვდება როგორც edge-ში, ასევე პოლიგონებში. მაგრამ ბევრად განსხვავდება. ეხლა თუ მე ამას გამოვწევ აქეთ და ავირჩევ იმ პოლიგონებს, რომელიც მინდა რომ დავაკავშირო მეორესთან, ჯერ ერთ-ერთს ავირჩევ, ჯერ შუალას ავირჩევ, ორივესში შუალა ავირჩევ და დავირჩევ ბრიჯი. ეს ორი პოლიგონი დაკავშირდა ბრიჯის მეშვეობით. მაგრამ მას აქვს სხვადასხვა ფუნქციები. პირველში სეგმენტები მოუმატოთ შუაში, რომ ეს ფუნქციები ნახოთ. დავუმატოთ რამოდენიმე სეგმენტი. ALT+W-ით გავაკეთებ, რომ თვალსაჩინო შეიძლება იყოს უფრო. მაგალითად, პირველი იარაღი, რომ მაღლა უწიო, შუაში სიგანეს დის ამისას ანაპატაროებს, რომელიც მინდა. ეს ფუნქცია ატრიალებს ამ ბრიჯს. მეორე ფუნქცია ამ სიგანეს არეგულირებს, რომელ მხარეს უნდა იყოს, მარჯვნივ თუ მარცხნივ. რაც უფრო დაბალი რიცხვია, მით უფრო მეტ კუთხეს უკეთებს ბოლოში, საპირისპიროც იგივეა. ანუ შემდეგნაირად შეგვიძლია სხვადასხვა ფორმების მიღება ბრიჯით და ამ იარაღების გამოყენებით. რა თქმა უნდა, ერთი პოლიგონის გარდა რამოდენიმე პოლიგონზე შეგვიძლია იგივე გავაკეთოთ. მაგალითად, გარე კუთხეები. ესენც დავაკავშიროთ. და წინა პარამეტრებს დაიმახსოვრებს, თუ პირდაპირ ბრიჯს დავაჭერთ, მაგრამ შეგვიძლია პირდაპირ ამ ღილაკს დავაჭიროთ. ესენი სხვანაირად დავარეგულიროთ. შემდეგნაირად. ასე ადვილად შეგვიძლია სხვადასხვა ფორმების მიღება. ანუ ბრიჯი პოლიგონებშიც საკმაოდ გამოსადეგარი იარაღია. ამიტომ დაიმახსოვრეთ, როგორ შეგვიძლია ამის გამოყენება. მოდელს აქვს წინა მხარე და უკანა მხარე, ფლეპით უბრალოდ ამას ვცვლით. თუ რაიმე შეგჭირდა, მეგეც ვიცით. და hinge from edge. ეს კარგი იარაღია. თუ ავირჩევ ამას, დავირჩევ ერთ-ერთ edge-ს. იმის მიხედვით ამოვა მოდელი. და hinge-ს გაიგეთებს, ასე ვთქვათ, კიდეს. მას აქვს setting-ები, სადაც შეგვიძლია დავამატოთ სეგმენტებიც, რომელიც უფრო მოამრგვალებს ამ მოხრილობას. და 360 გრადუსით შეგვიძლია საერთოდ შემოატრიალოთ. რა თქმა უნდა, სეგმენტებს დავამატებთ, სიმბოლისაც მისცემს ეს. ძალიან კარგი გამოსაყენებელია ეს იარაღიც. ესეც ბევრჯერ გამოგვადგება.
ეხა უკვე ბოლო ელემენტი. ელემენტს დიდად სხვა არაფერში არ ვიყენებ გარდა ცალკეული ელემენტების მოსანიშნად და მაგალითისთვის გამოსაყოფად. და თუ რაიმე შედავჭერ, რა თქმა უნდა, ამასაც გადავხედავთ. იმედია ყველაფერი დაიმახსოვრეთ. ან მიხვდით რომ რა როგორ კეთდება. პირველ რიგში შორტკატი დავაყენოთ ის ადგილზე, რომელთაც გაგვიადვილდება რომ editable poly გავაქტიუროთ. მე დავაყენე control E-ზე. ამის შემდეგ 1-იანიდან 5-იანამდე შეგვიძლია გადავიდეთ editable poly სხვადასხვა მდგომარეობებზე, როგორც არის vertex-ი 1-იანით, edge 2-იანით, border 3-ით და ასე შემდეგ. Polygon-ი 4-იანით და 5-იანით element-ი. და თვითონ იმ ღილაკზე დაჭერეთ, რომელიც აქტიური გოქ, ამ შემთხვევაში 5-იანი. შეგვიძლია გავთიშოთ საერთოდ editable poly. და ამის შემდეგ თითოეული იარაღი ავხსენით, რა რასაკეთებს. დამიდოვა უთილის შემდეგ ძალიან გაგიადვილდებათ მოდელირება, რადგან ამ იარაღების გამოყენებით, რაც ავხსენით, თითქმის ნებისმიერი ნივთის აწყობა შეგვეძლება ახლა უკვე. განსაკუთრებით არაორგანული ნივთების, რომელსაც აქვს მყარი ზედაპირი. ამის შემდეგ დაგჭირდებათ აუცილებლად იცოდეთ ტოპოლოგია, რომ ისეთი შეცდომები არ დაუშვათ, რომელიც ხელს შეგვიშლის პროგრესირებაში. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.